მოგესალმებით საინფორმაციო სააგენტოს GNews-ი იწყებს ახალ რუბრიკას პორტრეტი და დღევანდელი ჩვენი რუბრიკის პირველი სტუმარი იქნება ყველასათვის ცნობილი და საყვარელი მსახიობი იონა შაფათავა. საღამოშვიდობისა იონა, როგორ ძმა თავს? დიდი მადლობა მოწვევისთვის, მშვენივრად. ხო არ ნერვიულო? არა, უბრალოდ ცოტა დამაგვიანდა და ბოდიში. რატომ დიდი მადლობა ყავისთვის და სიხარულით. იონა, პირველი კითხვა მექნება ესეთი: ვინ არის იონა შაფათავა? ეს სახელი და გვარი უკომძულს არ ერთხელ თქვი და ერთხელ სახელი შევიცვალე, ასე ვთქვათ, ხუმრობით მარია მაკაროვა, იმიტომ რომ ჩემი სახელი გახდა სალანძღავი რაღაცების ფეხების შესაძმენდი, არანაირად არავის ამის უფლებას არ მეცემ. იონა შაფათავა არის ძალიან კარგი გენეტიკის მატარებელი ადამიანი, რომელიც სამწუხაროდ მოხდა ამ ნაგავში, რომელსაც დღესდღეობით შოუ ბიზნესი ქვია და აქ არსებულმა რაღაც გაურკვეველი მიმართულების ადამიანებმა გამოიყენეს ეს ყველაფერი, რაღაცა კინოები და რაღაც მომენტები, რომელიც მე ასე ხარისხოვანია ჩემს კარიერაში და ცხოვრებაში, რაღაც თავისი მიზნების მისაღწევად, არანაირად ამის უფლებას არ ვაძლევ. ძალიან მიყვარს ჩემი გვარი, ჩემი სახელიც და ვპირდები ყველას, რომ ნიკი შავშჩები ამ მიმდინარეობას, მაგრამ აი დანარჩენებიც არ ვიცი. მოდი იონა, იცით რა მაინტერესებს? ბოლო დღეების განმავლობაში თქვენ გახდით საზოგადოების მხრიდან თავდასხმის ობიექტი. აქედან ვიწყებთ. ოკეი, დავიწყოთ. საზოგადოების მხრიდან არას. გარკვეული საზოგადოების. მე დავასუსტებ, არა. ასე ვთქვათ, ეს თემა იმდან ცალაპარაკო გახდა, როგორც ხედავთ, აი ეგრევე მე წამივიდა რეაქცია. სამი კვირა მიმდინარეობს საუბარი იმაზე, რომ ეს რა მოხდა ერთ-ერთი ტელევიზიის ეთერში. სამწუხაროდ ეს მოხდა იმიტომ, რომ როგორც ასეთი რედკოლეგია, სამხატვრო საბჭოები და ასე შემდეგ, ადამიანების გადარჩევა, კადრების შერჩევა და შესაბამისად რესპონდენტების და თემების ხდება რაღაც აბსურდულად მარტო რეიტინგის საფუძველზე, რაც არ ჩაჯდა და ამოიჭრა. ჩვენ გაგვიჩნდა რაღაც ფობიები, სიმართლის ფობია უპირველეს ყოვლისა. ანუ თუ შენ გაქვს შენი რაღაც გარკვეული აზრი და თუ ის არ შეჯდება იმ გარკვეულ კატეგორიაში და სტერეოტიპში, რომელიც შექმნა ჩვენმა სამწუხაროდ არც ისე განათლებულმა საზოგადოებამ, რა თქმა უნდა ეს ყველას არ ეხება, ამიტომ ეს ხდება რატომღაც სკანდალი. ეს სკანდალი, სკანდალს მოაქვს რეიტინგი. არაფერი სკანდალური არ არის იმაში, თუ მე მომწონს რაღაცა გარკვეული რაღაც მომენტები ჩვენ ცხოვრებაში, ანუ ვთქვათ, კაცი და ქალის ურთიერთობა და არ მომწონს, რომ აფიშირება ხდება რაღაც, ნუ ადავარქმევ ხოლმე მანკიერებას და ასე შემდეგ, ყველა თავის ცხოვრებას იმ ადამიანების, რომელთა გამოჩენა საერთოდ არ არის სავალდებული. იონა, კადრში ან ტელევიზიაში როცა გავიდა მასალა, იქ არ ჩანდა კარგად ის, თუ ანუ ხალხს გავიჩნდა იმის ეჭვირა, თქვენ ანუ შენ და კესო იყავით მეგობრები, არ ჩანდა ბოლომდე თქვენი ნაცვლად ფრაზები? იყავით თუ არა მეგობრები თქვენ? არანაირად. მე როგორც ვიცი, თქვენ ხოდა კოლექტივის მეგობრები გვაქვს. არა, უბრალოდ გადაცემას როგორც ჩანს. გადაცემა თუ შევახსენებ, არავის არ ახსოვს, იყო ურთიერთობები და ქალის და მამაკაცის. მე ვთქვი, რომ ქალის და მამაკაცის ურთიერთობა, ეს არის ის ბაზისი, ის ფუნდამენტი, რომელსაც არ მინდა ასე თავდაჯერებული გამომივიდეს. კაცობრიობის საფუძველია ქალის და მამაკაცის ურთიერთობა, სიყვარული, მომავალი, ბავშვები. მე ეს აზრე ვთქვი და ლგბტ საზოგადოებამ და რაღაც იმ გამჭვირვალეობის რაღაც საზოგადოებებმა, რომლებიც საზოგადოების აშე დეგრადირებას იღებენ ხელფასებს და ამას, რა თქმა უნდა, ყურადღება უნდა მიაქციონ შესაბამისმა სტრუქტურებმა, რატომაც გამოდის ისე, რომ იცავენ ვითომდა სოციალურად და უცველებს, ანუ უმცირესობებს. უმცირესობა იმისაა, რომ იყოს underground-ში. თუ ის underground-ი გახდა mainstream-ი, სადღა წავიდეთ ჩვენ? მე სამი კვირის განმავლობაში ვერ ვიტყვი ვერანაირად, რომ სუდი რაღაც რეაქცია ქონდა. პირიქით, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა ჩვენ საზოგადოებას, რომ საღეაზროვნება შეგრჩა. მაჩარებენ ქუჩაში, ჩემი და გაგიჟდა, ჩემთან ერთად ქუჩაში არ გამოსულა, დიდი ხანია გუშინ საქმეები ქონდა, რას გელაპარაკებიან, რას მელაპარაკებიან და მადლობას მეუბნებიან, რომ არ მაშინია ჩემი აზრის. კი, მე ვარ ქალი, ეს უზარმაზარი სექსუალური გამოცდილება და ოსკაროსანი ბოზი იონა შაფათავა, დიდი ბოდიში რომ პროსტიტუციით არ ვარ ეს თემა ამოვწოდოთ იონა. მინდა თქვა რომ არისო არანაირი კონფლიქტი? მე ვიცი რომ ხართ უფლებადამცველი, ანუ იცავთ. კი, ვიცავ ყველანაირ უმცირესობასაც, საწყალ ქალებსაც, რომლებიც ძულებულები გახდნენ საკუთარი სხეულით იშოვონ ფული, მაგრამ სულის პროსტიტუციას ვერანაირა თუ მე ვარ. აი, მე ვიცი, თქვენ არ გაქვთ ამ ადამიანების მიმართ სექსუალური აგრესია, თქვენ ისაც მაგრამ ამ აღმოჩნდი ამ რაღაც საშინელ მიმდინარე, არ ვიცი ახლა. არ მეშინია არც ერთ ტელევიზიაზე, სულ არ მივალ არც ერთ ეთერში. მე ამით ნამდვილად არაფერს არ დავკარგავ. თუ იმ ეთერებში არ გამოვჩნები, პირიქით იქნება სასურველი, რომ ცოტა ხანი აი იმ ადამიანების გვერდზე არ ვიჯდე და რაღაც განხილვის საგანია, რა ვიღაცეების, ვისაც არ შესაძლებამისი განათლება არ გააჩნიათ. არც წარსული და არც მომავალი, კპირდებით,
არანაირი მომავალი არ აქვს მაგ ხალხს. არ მინდა ახლა ვიღაცა შეურაცხყოფა მივაყენო, ჩემს მიმართ რა, შეურაცხყოფელი ტექსტები, მას მედიაში, სოციალურ ქსელებში და ნამდვილად მე ეს არ მაღალობს, ვირის სიხლი საწყენი არ არის. მე ვერ ვიღებ შეურაცხყოფას იმ ადამიანისგან, რომელსაც ღირსა და რთული პასუხად. უბრალოდ თქვენ ახლა კითხულობ და მე პასუხობ ელემენტარულად. და თქვა უნდა ამოვწოთ, იმიტომ რომ უფრო გასაგები რო იყოს ასე. ამოიჭრა ძალიან ბევრი რაღაცა. მინდა გითხრათო, რომ იჭრება დოჩანაშვილები ოტია, დოჩანაშვილი ოტია იოსელიან ჭამუა მირეჯების ბაჟა ფშალას ფრაზები. ეინა ჩვენ ტელევიზიებს არ აინტერესებთ კლასიკა, არ აინტერესებს ეს ღირებულებები. მიიღონ როგორც უნდათ. და ფეტიშირდება, აფიშირდება, ტირაჟირდება ესია ფაციანი თემები. პროსტიტუციის ლეგალიზაცია, მარიხუანა პლანი, ნარკოტიკები, რაღაც უცნაური სიტუაციები, ექსტრასენსები, ეს ყოველთვის არეულ დროში, არეულ დროში ასე, მაგრამ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ საღი აზრი ამას ყველაფერს გადაფარავს. და ის, რომ დღეს მადლობას მეუბნებიან კაცებიც და ქალებიც ამერიკიდან წერენ და საფრანგეთიდან. საფრანგეთში სამყოფი ვარ, ამერიკაში და იქ გეის თავისი ადგილი აქვს, ლგბტ-ს თავისი ადგილი, მაგრამ არასოდეს ამ მიმდინარეობის წარმომადგენელი ვერ გაბედავს. მით უმეტეს, ახლა იუნას რანგის ქალი არავის განსახილველი არ არის ჩემი რანგი და ჩემი. არანაირად, არც ერთ ქვეყანაში, ყველაზე დემოკრატიულშიც კი, არც ერთი ამომცირესობის წარმომადგენელი ვერ გაბედავს და ეკრანის წინ ვერ მიაყენებს შეურაცხყოფას უმრავლესობას. იმიტომ რომ ეგრევე დარწმუნებული ვარ TV5-ის, TV Mond, France-ის ეთერიდან ბურკილები თუ არ გაიყვანენ, უბრალოდ გაიყვანდნენ ასეთი შეურაცხყოფის გამო ეთერიდან. მე ვერ გავიგე ჩემს მიერ შეურაცხყოფა მასად იყო. იურისტი ვარ, ძალიან კარგად ვიცი სიტყვის ფასი და ვიცი რაც ამოიჭრა კონტექსტიდან ამოღებულ ფრაზას ძალიან უცნაური ელფერი მოაქვს შემდეგ. ჟურნალისტები ვარ, ნუ ჟურნალისტი არ ვარ, ასე გამოდის და ვიცით ყველამ რას ნიშნავს კონტექსტიდან ამოგლეჯა. Ну, в принципе, мере прайм-таймში დაიწერა რაღაცები, პრაიმ-ტაიმ ერთ-ერთ გაზეთში დაიწერა რაღაცები, რომ იუნამ ბოდიში მოიხადა, მე ბოდიშის მოსახლეები არაფერი არ მჭირს. პირიქით, დიდი მადლობა მოსახლეობა საღი აზრისთვის. მე ველოდები ბოდიშს და მივიღებ კიდევაც. ა, იუნა, მე მაინტერესებს როგორი ბავშვობა გქონდა შე? არაჩვეულებრივი ბავშვობა მქონდა, იმიტომ რომ ყავდა ბაბუა, დიდი ბაბუა, ორი დიდი ბებია მყავდა. სხვა ბებიის და ბებია გარდასული იყო და გავიზარდეთ არაჩვეულებრივად განათლებული ერუდირებული ხალხის გარემოცვაში, რომლებმა ძალიან ბევრი აი ეს ტრადიციული და ფესვი მომცეს იმხელა, რომ ნამდვილად მე რაღაც მე ამ ფესვებს არასოდეს არ დავკარგავ, რაც არ უნდა მოხდეს და შევეცდები, რომ ეს არ დაიკარგოს, ეს ადამიანობა, რაც ასეთი მნიშვნელოვანია შემდეგი თაობების გადაცემისთვის. ბავშვი არ მყავს სამწუხაროდ, მაგრამ ჩემ ხელშია გაზრდილი არაჩვეულებრივი ჩემი სოფიკო საფათავა, ჩვენი ნაკრების პირველი ნომერი, ძალიან ბევრი აქვს ჩემგან და ვამაყობ. დღეს ჩამოვიდა ფედერაციის თასი და მსოფლიო თასიდან საკმაოდ წარმატებული გამოსვლა ჰქონდა ჩვენ ეროვნულ ნაკრებს და ჩემ ხელში იზრდება ახლა ჩემი და ჩემი დისშვილი მარიამი, რომელსაც ასევე გავზრდით, რა თქმა უნდა, ფუნდამენტალურ ღირებულებებზე. სტუდენტობას შეხოთ, როგორ სტუდენტობა გქონდა, როგორ გაიხსენე სტუდენტობას? სტუდენტები მე და დეა გავხდით 1993 წელს, საშინელი წელი იყო, ომიანობა და ჩავაბარეთ ილია ჭავჭავაძის სახელობის უცხოენების ინსტიტუტში, ინგლისური ენის და ლიტერატურის ფაკულტეტზე. არანორმალური კარგი ქულები ჩავაბარეთ, ძალიან კარგად სწავლობდით, ოქროს მედალზე და სკოლა დამთავრებული, ძალიან დაგვიფასდა ჭავჭავაძეში, მაგრამ შემდეგ იძულებულები გავხდით მამის საქმიანობის გამო გადავკარგდით მოსკოვში, სამწუხაროდ მივანებებ თავი ჭავჭავაძეს, ნუ ეს პროფესიაც შეგვჩაო სხოვნები, ვიცით. და მეორე წელს ჩავაბარეთ თავარდქელაძის ინსტიტუტში, თეუში, ბიზნეს ადმინისტრირება და საგარეო ეკონომიკური ურთიერთობების მენეჯერის სპეციალობით და ძალიან კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ ცოტათი რაღაც გონებას გიხსნის, ეს მასშტაბური გიხდება აზროვნება, როდესაც ბიჭებთან ერთად სწავლობ, როდესაც ასე უყარხარ და არაჩვეულებრივი ლექტორები გყავ და ამ ინსტიტუტმა ძალიან ბევრი მოგცა. მესამე ინსტიტუტი იყო ეს იურიდიული, პრინციპში მანდ უკვე მე და დეა დიპსერვისში მუშაობდით, დიპკორპუსთან მუშაობდით, თავარი სამმართველო საქართველოს აკრედიტებულ დიპკორპუსთან და ამ სამსახურმა ძალიან ბევრი მოგცა იმ ხრივ, რომ პატარა გოგოები ჩვენ ყოველდღე გქონდა შეხება პატარა გოგოებს, ელჩებთან, ატაშეებთან, კონსულებთან, დიპლომატებთან, მაშინ რაც თითქოს და უფრო დარეგულირდა ეს ყველაფერი და ძალიან დიდი სკოლა ეს, ძალიან დიდი და რა ვიცი, ეხლა ყველასთვის სავალდებულო ვერ იქნება ვიღაც სარუყარს. მინდოდა ძალიან დიპლომატობა,
მაგრამ მე რე გადავწყვიტე ვიფიქრე რომ დიპლომატობა დაკავშირებულია იმასთან რომ უნდა იყო მარიონეტი ან სახელმწიფოსი ან სპეცსამსახურის ან სხვა სახელმწიფოს ვერბო უკახდება მოდი რთულია ძალიან რთულია დიპლომატობა ამიტომ რაცნაირად არ გავყევით ამას თუმცა გაეროში მუშაობა ყოველთვის მინდოდა ადამიანის უფლებების დაცვის მხრივ თუმცა მე მივხვდი რომ გაერო ბევრს არაფერს აკეთებს ამ მხრივ ისევე როგორც ევროსაბჭო და სხვა ეს სტრუქტურები რომლებიც მიმართულები არიან ადამიანის უფლებების დაცვაზე და ასე ვთქვათ განვითარებაზე პირიქით მე მგონი უფრო უშლიან თავის რეგულირებით და აი შენ ასპარეზზე ადამიანს შეგძლია უფრო მეც მიაღჭიო შენი ქვეყნისთვის ვიდრე დაუშვათ ასეთი დიდი სტრუქტურის ნაწილი როცა ხარ. იმიტომ რომ გაგაჩნიან გარკვეული ვალდებულებები და ნუ მოკლედ ბევრი რაღაცა რაც მე არ მინდოდა რაღაცნაირად შეხება მქონოდა ამ ყველაფერთან. პირველი სამსახური და პირველი ჰონორარი. პირველი სამსახური იყო დიპ სერვისი, მუშაობდი ყველა განყოფილებაში. მე მუშაობდი საერთაშორისო ურთიერთობების განყოფილებაში, უცხოელების მიღება და ასე შემდეგ. ну, ძალიან გვაყოფილი ვარ, მაგრამ პირველი ხელფასი იყო ჩემი 40 ლარი, ანუ ხელზე ავიღე 40 ლარი, რამდენი დამერიც ხარ მახსოვს. კანცელერიაში ვიყავი, HR განყოფილება, ну, მას სხვანაირად ერქვა ამ ყველაფერს. და ეს იყო დეკემბერი მახსოვს, სოფიკოს უყრიდა ბევრი სათამაშო 40 ლარი, ну, არაფერი არ იყო, რა თქმა უნდა, და მე რა ასეთ სტაბილური ხელფასი 98-99 წელს ენდდეს კონდა, მე როდესაც მე გავხდი ძალიან კარგი პოზიცია მქონდა საერთაშორისო საპროტოკოლო განყოფილების უფროსის მოადგილე, არ ვიტყვი იმ ქალბატონის გვარს, მაგრამ ყველა მიცის, იმიტომ რომ უცნობილესი ქალბატონია იყო შევარდნაძის მრჩეველი ჯანდაცვის საკითხებში, არ მინდა აი ამ ვიღაცებთან ერთად მისი სახელი და გვარი მოიხსენიო, ძალიან დიდ პატივს სცემ და ვიყავი მისი მოადგილე, ხვდებოდი დელეგაციებს, ვაცილებდი საპროტოკოლო ურთიერთობა ვიცი ძალიან კარგად. ადრე თუ გვიან გამომადგება იმედია და ძალიან ბევრი მომცა ამ ადამიანებთან ურთიერთობა. მეტომ რომ არაჩვეულებრივი ხალხი მუშაობდა უზარმაზარი ცხოვრებისეული გამოცდილებით და ჩვენ შესაბამისად შეძლებს დაგوارად ვითვისებდით ამ ყველაფერს. ძალიან ბედნიერი ვარ რომ ის იყო ჩემი პირველი სამსახური. თუმცა სულ პირველი სამსახური იყო მარდავას ახელებ ძალიან ძლიერი კორპორაცია საქართველოსი. მიიღეს მათ ვიყავი მეორე კურსის სტუდენტი და ზუსტად სანდღეში გამოვიპარე, იმიტომ რომ მაშინ არ იყო ასეთი მუხლი და არც ახლა არის მგონი კანონმდებლობაში ჰარასმენტი. მესამე დღეს მივხვდი რომ უფრო ცოტა სხვა ურთიერთობა უნდა, მე ვიყავი ძალიან აბსოლუტურად 21 წლის ვიყავი პატარა ბავშვი და სიცხე მქონდა 29 ერთი კვირა და ძაჩემი ამბობდა, "კაი, რას ნერვიულობის თუ ისეთია, ყველაფერი ხდება და მახსოვს რომ მთელი ნათესავების კრება იყო, როგორ მოხვდი ასეთ სიტუაციაში გაუგებრობაში, იმიტომ რომ პრიადოსნები, ხუთოსნები, ბრწყინვალებს სწავლობდით და სამსახური მინდოდა. ახლა 80 ლარი იყო ხელფასი, მაგრამ ისეთი დრო იყო 97 წელი, ნამდვილად არავის არ შეუშლი და დამატებითი შემოსავალი ოჯახში. გამოვიპარე სამსახურიდან და მე იმ სამსახურის უფროსი მივიდა დასაქმების ბიურო იყო ამჟამინდელი მერიის შენობაში, შრომის სასახლეში, მედადეა მან მუშაობდა. მედადეას ბევრი ძალიან ისეთი რაღაც სამსახურები ჰქონდა, ძალიან აქტიურები ვიყავი და ბუდისები ხო და მე არაფერი ისეთი არ მიგულისხმია, იყვნენ სხვა გოგონა, რომელიც თურმე კმაყოფილი იყო, ნუ რა ვქნათ. ზოგი კმაყოფილია ასეთი ცხოვრების, ზოგი კიდე ცდილობს თავისი ტვინითი ცხოვროს და არა ბუდისში სხვა რაღაც. საქართველოს თავისი არჩევანია. აა მოდი კინოში შევხედოთ და მსახიობობას. როგორ მოხდი კინოში? სულ მინდოდა კინოში. სულ მინდოდა თეატრალური, სულ მინდოდა კონსერვატორია. შვიცლედი გვაქვს მუსიკალური დამთავრებული ცოცხალი თავი ძაჩემ არ გამიშვა მუსიკალურ ტექნიკუმში ანუ 10 კლასის დამთავრებლად და ვტიროდი და მაწყნარებდა ძაჩემ ეგო არ ამასწავლებელი ნუტირი ხარ არ აუშავს და რაღაც ბევრ სინჯებზე ვარ ნამყოფი უბრალოდ ეს აქცენტი ყველა წუწუნებდა მაშინთან ისეთი დრო იყო 99 წლის მერე ეს რუსიზმები და ეს რაღაცები ცოტა თრთული იყო ნამდვილად თაზე ვერ ვიტყვი რომ ადვილია იყო რუსი საქართველოს ჯერთი ეს კაცების შემოტევები, იმიტომ რომ გიждდებიან ამ სხვა ქალებზე, არ ვიცი რატომ და მიხარია რომ ვერდები. გასაოცარია, როდესაც ქალი ამას ამბობს, იმიტომ რომ ამ ყურადღებით ვიყავი თუ არ ამსახიობი ძალიან დავიღალე, ძალიან დავიღალე. და სულ ოცნებობდი, სულ როდის დავბერდები, რომ გამონებონ თავი ამდენი ყურადღებით. თუმცა არ ხელი გეტყობათ დაგერების მიდა ხო. არა, უშავ სიბერეს არ არის ცოდვა, მაგრამ და ისე გამოვიდა რომ 34 წლის ასაკში მოვხდი ამ კინოში სადაც ვთამაშობდა მაგრახსენ გაფუჭებულ დედიპოს. პირველი როლიც კი კინოში იყო დედა, თუმცა არავინ არ შეამჩნია რომ ეს ქალი იყო დედა და არა ჩვეულებრივი გოგო და ბოლო როლი ახლა რაც ვთამაშე კვირა ნახევრის წინ იქაც დედა ვარ. ადრე თუ გვიან მე დედა გავხდები რა ვიცი. მას რომ
მიხარია რომ საბოლოოდ რაღაც პორციით ეს ავიხდინე უცნობმა, მაგრამ რა თქმა უნდა, არც ერთი კინო არ არის ისეთი, რომელიც დაგაფიქრებს და რაღაც ესეთ აზრებს გაგიჩნდეს. ესეთი შეკითხვა გადაგისვა. საქართველოში დღეს იონა შაფათავა არის გაკეთებადი პროდუქტი, ჩაცმული იონა შაფათავა. ვერ მყიდიან კარგად, თუ გავყიდი, ისევ მე გავყიდი ჩემ თავს. ჩაცმული თუ გახდილი, ძალიან კარგად ვიცი როგორ უნდა იყიდო როდის პროდუქტი, რაც არ უნდა იყოს ადამიანი იქნება. ანუ უხეშად ვთქვა პროდუქტი, იმიტომ რომ ეს ჩემი პირდაპირი ძირითადი სპეციალობა. უბრალოდ სიმართლეს გეკითხავ, ნამდვილად არ ვარ დაინტერესებული საკუთარი თავის, ანუ გარეგნობით და ინფუტლარის გაყიდვით. მე ვყიდი ჩემ ინტელექტუალ იმას შესაძლებლობას. ხა, თუნდაც საქართველოში ინტელექტუალი. არა, არა, მე ვყიდი ძალიან კარგად, ანუ რას გულისხმობ? მე ვმუშაობ PR-შიც, sales-შიც, გაყიდვებშიც, მარკეტინგშიც, უზარმაზარი რაოდენობის კონტაქტები მაქვს მე და ჩემ დას, ჩვენ ოჯახს, რა ვიცი, ძალიან მეხმარება და აი ეს რომ გავყიდო ეს ფუტლარი, ნამდვილად არ მაინტერესებს, გავყიდო მყიდველი ყოველთვის, ანუ გაიყიდება რა თქმა უნდა, გაიყიდება გარკვეულ სეგმენტზე, უნდა დასახო მთელი შენი კონცეფცია, გეგმა და ასე შემდეგ, რაც მე ნამდვილად არ მაინტერესებს. მე ვყიდი იმას, რისი გაყიდვაც მინდა, სამწუხაროდ ვერ ხედავენ იმას, რისი გაყიდვაც მინდა, არ ციგნებს წერ, არ იმიტომ რომ არ არის სკანდალური ციგნები, სცენარებს საც წერ, ლექსებს საც წერ. იგივე ის ვიდეო რო გავრცელდა თაზო. დიახ. აა, პროვოკაცია ტანგო, არამინ არ მიაქცია ყურადღება, რომ ის ჩემი სიმღერაა, ჩემი სიტყვები და იქ ძალიან შეყვარებული ვარ და რა ქნა რა ხა, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ რეპრესიაში ვიყავი და რაღაცნაირად ვიდეო დღიურები, ზოგი მაკიაჟს აკეთებს ვიდეო დღიურებზე, ზოგი გოგოებთან ერთად მაღაზიაში შოპინგობს, მე კიდე მღერი ვარ კამერასთან, ვერაფერს ვერ ხედავი ისეც, რა აუ სკანდალო, დღესაც ნახე სხვათშორის გამომიგზავნეს, შენი სკანდალო 2000 მეტი თუ რომელი წელია, სხვათაშორის მთხოვეს ტელევიზიაზე რომ მუშაობდი, მოაშორე ადრე თუ გვიან რაღაც აუკმიცე ციბე რაღაც, მაგრამ მე ვთხოვე რომ დიდი რამე ახლა ვიდეო დღიურია და ვიდეო დღიურია, რა მოხდა, ზოგი ქვინოსონს ვიდეო დღიურში, ზოგი მღერის გიტარაზე, მე კიდე წელამდე გახთილი ვზივარ და სიმღერას ვღერ. მე არ ინტერესებს ციონა ბოლო მიდე ქამოქმედება, თქვენი ქამოქმედება და მომავალი გეკნება. აუ სპეციალური ფადასუ და დავა ეს არის გან ერთი უნდა ვკითხო, ერთი უნდა ვკითხო, პირად ცხოვრება მაინტერესებს, ოღონდ პირად ცხოვრებაში რა ხდება? არაფერი არ ხდება, ძალიან ბევრი, ძალიან დიდი მადლობა ბიჭებს და მამაკაცებს, ასე ვთქვათ, არ ვიცი, თაყვანის სწავლას ვერ დავარქნა, ცოტა სხვა თაყვანის თემა, მე სხვანაირი ვიცი, რომელიც ყვავილებით იწყება და რა ვიცი, იმიტომ ამათ თაყვანის თემა რატომღაც თავის ახურაში და რაღაცებში გონი. არა, არა, ვარ განებივრებული საჩუქრებით, ძალიან მიყვარს ყურადღება საჩუქრებით და ეს ყველანაირი მამაკაცური მის ემოციების გამოვლენა, ოღონდ ისეთი არა რა ეს გამოძე და მინდი ხარ და რა. თუ ხარ შეყვარებული, თუ არ ვარ შეყვარებული, ძალიან მინდა ვიყო შეყვარებული, მაგრამ აი აქედან მიშლის რა, მიშლის. შეიძლება ერთი დღე შემიყვარდეს და მეორე დილას აღარ არის. მიშლის რა, ტვინი, ჭკვიანი კაცი უნდა იყოს. ოცებ გადავხდეთ თემას, სხვა თემაზე მინდა გადავიდე, ესე თემაზე, რომელიც საზოგადოების დიდმა ნაწილმა არ იცის, ეს არის ქველმოქმედება და მინდა ყველა მიცოდეს, რომ შენ ხარ ძალიან ქველმოქმედი ადამიანი და ხშირად აკეთებ ოღონდ ჩუმად ამ ქველმოქმედებას. ქველმოქმედებას რაც შეიძლება, ჯემი და მოგეხსენება ჩოგბურთი ელია და საქართველოს სახელით თამაში, ეს ძალიან დიდი პასუხისგებლობაა სოფიკოს, ძალიან გრანდიოზური გეგმები ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ თვითონ არის ბავშვი, რომელსაც ასე ვთქვათ, მხარდაჭერა თავის სფეროში არასოდეს არ ყოლია, არ ქონია და თვითონ გეგმავს მომავალში დახმარებას. ჩვენ რაღაცნაირად ასე აღმზარდეს, ბაბუ აყვავდა მეცენატი, უმდიდრესი ადამიანი, ჩვენ სისხლში გვაქვს, რომ თუ შენ გაქვს რაღაცა, ვიღაცაზე მეტი, ეს აუცილებლად უნდა გაუნაწილოს ხვას. აუცილებელია, ეს არის ცხოვრების კანონია. ეს ყველა ჩვენთაგან ისვალია. ამ ეტაპზე არაფერი არ შემიძლია გავაკეთო, მაგრამ ახლა ვისაც შეგვიძლია ეკლესიაში ყველანი დავდივართ, რაღაცნაირად ერთმანეთს ვუწილადებ სითბოს მაინც. და ბოლოს, სამომავლო გეკმები. ძალიან რთული, არ ვიცი. არ ვიცი ნამდვილად და ძალიან ცუდია ეს, იმიტომ რომ არსებობს ანდაზა, თუ შენ არ გავს გეკმა, ხაოსურად მიდიხარ და ახლა მაქვს ბევრი გეკმა, რა თქმა უნდა, არ გავამხელ. როგორც შემოქმედებითი ასევე საქმიანი, ასევე ჩემს პირად ცხოვრებასთან დაკავშირებით, მაგრამ როგორც ბაბუა ჩემი იყო და კაცი ფიქრობდა ღმერთი ზემოდან იცინოდაო, მე რა ვიცი, ჯობია არ ვაცდუნოთ ბედი და ვნახოთ რა, მაინც მე ვფიქრობ რომ ჩემს ცხოვრებაში ყველაფერი რაღაც საჩუქრად მაქვს მიღებული, რაც კი მქონია და იმედია კეთილგანწყობილი იქნება. ეს ასე ვთქვათ ჩემი კარმა თუ რაც არის, რაც ქვია, მე ვფიქრობ ღმერთის ნება, იმიტომ რომ მორწმუნე ვარ ამ ხრივ.
დიდი იმედი მაქვს რომ არ მიმატოვებენ ჩემი ფარველი ანგელოზები. ძალიან დიდი მადლობა იმედი, ისურვებ წარმატებებს და მიგელოდები ახალი სიმღერა და ახალი კლიპი იმედია ძალიან მალე გეკრება ახალი კლიპი და ახალი სიმღერა. ჩვენი სტუმარი გახლდათ ქალბატონი იონა შეფათავა, ჩვენ გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. მადლობა.